მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩემ ძმასთან ერთად ვთამაშობ რაც? Roblox. რამდენი ხანი არ მყოფილვარ YouTube-ზე და რა თქმა უნდა სკინიც შევიცვალე. ნუ მე ეხა დავდებ ვიდეოს დაახლოებით ყოველ დღე არა, შაბათ-კვირას და დღეს ვთამაშობთ რაღაც თამაშს. დაიმალე, ოღონდ რაღაცები უნდა იყო. გეცოდინება. დაიმალე კარგად. დაიმალე კარგად, ხო? ანუ hide or die. მეგობრებო, ანუ რამდენი ხანია YouTube-ზე არ ყოფილვარ, ანუ ყველა ამას რატო ერთი წელია. ზაფხულიდან არ ვყოფილვარ, იმიტომ რომ თავიდან სხვა ქვეყანაში ვიყავი იტალიაში და მერე სკოლების გამო. მე ჰაიდერი ვარ. მეც. და რა ვქნათ, ასეა ქვეყანა, ცხოვრება. ასე. აუ, ამას ახე. ასეა. ამიტომაც მეგობრებო, რა ვქნა, ასეა ყველაფერი. ერთი საფლავი მინდა რომ იყო. რა საფლავი? ხო, მოვიგე. What მეგობრებო, მოვიგეთ. ხო, მეგობრებო, კიდევ იმის თქმა მინდოდა, რომ მადლობა ამხელა სითბოსთვის და სიყვარულისთვის, რადგან ესეთ კაი კომენტარებს მიწერთ და მილაიქებთ და ყველაფერს აკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა. რა ვიცი, მეტი რა გითხრათ. ძალიან მომწონს თქვენ რომ ასე მილაიქებთ, მიკომენტარებთ ესეთ კარგ სიტყვებს. არ ვიცი. და რა თქმა უნდა, შემდეგში დაგვიწერეთ რა თამაში ვითამაშოთ. რა თამაში ვითამაშოთ და თუ ჩვენ 70 ლაიქს ავალთ, 60 ლაიქს ავალთ, ბოდიში. 99 Forest-ი 99, ანუ Night in the Forest-ი, ირემი, იგივე და Steal a Brainrot ვითამაშებთ, ნუ 60 ლაიქსზე ვითამაშებთ, 99 Nights და თქვენ თუ 70 ლაიქსზე ავალ, ვითამაშებ, ანუ Brookhaven-ს და სასაცილო იქნება ეს Brookhaven. სასაცილო დღე. ხო რა, სასაცილო მე დღე. უკვე დავიმალე. მე მე პირდაპირ. ჯერ არა. ნატა, მაგ იდალთან მიდი. ვიცი, რაღაცა ვარ. მე გხედავ. სად დავდგი აღარ ვიცი. ნაგავი ვიქნები მე. ვაიმე. ვაიმე, დამაკლა. კინაღამ დამაკლა. რა მე სხვა გახდი. და ვეღარ მოგაგნებ. არ მანდ არა, მე მასთან მიდი. ვერ დამინახა. მე გადავრჩი მეგობრებო. მე მომკლეს. გადაბო. Where are you? I see you. I want you die. ვაიმე, ვიღაცა მოვიდა. სადა? შენ რომელი ხარ? მანდ არ ვარ. საერთოდ არ ხარ. გავიქეცით მეგობრებო. რომ ვერ ვიპოვოს, ვაიმე, ვაიმე. შეხედე ამას შენ მიყურებს. ნუ დებილი მოვკალით, მაგრამ არა ვთქვი. ყველა ამას ავაცილეთ. ძალიან მაგრა ვიმალები. აქ ერთად აქ. აქ ვარ მე მშვიდად, სხვები მეძებენ. და რა, აბა ვუყუროთ ჩემ ძმას. არც ეს არ არის ჩემი ძმა. არც ეს, არც ეს, არც აი ეს. რაო მეძებ? კი. მანდა არ ვარ. მანდა არ ვარ, ტყუილა მეძებ. კომპიუტერი უნდა გამختارიყავი. არც კომპიუტერ, აუ მოუკვდი. მოჩა. ვინ მომკლა? კარგი, ახლა მე მე ბარო. მოდი წავიდა. ტუნ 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 ტუნ. ტუნ ტუნ საჰურ. და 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 სკამები მოვკლათ. სკამებს რო კლავს ადამიანი. შეიძლება ნომხიც იყოს. ეს არა, ყველაფერს ერთ ტყვიას. დააფშტინე და წავაგეჩენ. წავაგეთ. Best hider-ი იყო ილობი 6 67B და ყველაზე ცუდი სიქერი იყო ფარ რაღაც.. წავედი ახლა წესი. ე რა როგორ შეხარ? რა? ჩაოს იქ არ. ი ა ო ი ა ო. ანუ მეგობრებო, რა ვქნათ? ეხლა შევიდეთ, რა თქმა უნდა. მე ორი ლეველი. მე მეგობრებო ძალიან პოზიტიური გავხდი ამ ბოლო დროს. და რა ვქნა, არ ვიცი. კიდევ ერთხელ მადლობა ამდენი და სიყვარული და კარგი კომენტარებისთვის. ხო, გთხოვთ არ მასწავლე ჯერ, იმიტომ ჩემ მეგობარს აქვს ძალიან ბევრი ფოლოვერი და მინდა რომ გავასწრო. აწერია ლუკას 700, ლუკა 704 და მაგას ყავს 200 რაღა სიქერი ვარ. არა, ჰაიდერი ვარ. ლუკა 704 აწერია და აი 200 რაღაცა ფოლოვერი ყავს. ეხა ზუსტად არ ვიცი კიდე თუ აქტიურობს. მაგრამ არ სიკერები. რა ვქნა. ზუსტად არ ვიცი თუ აქტიურობს. ეხლა კი დამალვის დრო. ალბიტე ჭიკვე მიაუ მიაუ. ჩემთან ვიღაც არის ახლოს. ჩემ ქვემოთ. მე უკვე ხე ვარ, რაღაც ჩემ ქვემოთ ვიღაც. შენ რო არ რა ხარ? სადღაც მე სკამი ვარ. მე ნახე რა მაგარ ადგილზე ვიმალე. აუ მაგარია მეგობრებო, ანუ ჩემი ძმა არის ხე. სად ხარ იცადე დამდგარი? ისე ვდგავარ, რომ შეიძლება მიპოვონ. და გავსწორდი. ბარო. აი ეგ აი მეგობრებო ჩემი ძმა რა. რა გავხდე? რა ვიცი მე, რაც გინდა ის გახდი. აუ ჩემი ძმა მეგობრებო ქუბოა. მოდი ამოდი. მაიცა. მიაუ. მეგობრებო, ჩვენც ქუბო ხო არ გაქვს. აუ ისა დასაფლავების იგი რატო აირჩიეს არ ვიცი. ალბი დერჟიკვე. კაი ვითომ ასაფლავებენ აგერ. ეს რა ვარ ეხლა? აა. მოდი რა სიკერი? მე სადღაც ჩავედი. ვაიმე. შეიძლება როგორ ჩახვედი? აქ აწამებენ თურმე. ვაიმე აქ აწამებენ. აქ რა არის? მე რაღაცა დებილობა ფოტო ვარ. ე ბარონა. ვაიმე დედა. კაი, მოდი ზემოთ ავიდეთ რა ხდება. გარეთ გამოვედი. იე, სადაც მინდოდა იქ ვარ. მოვიგეთ რა აზრია. მოვიგე მეგობრებო. ანუ მეგობრებო, პირველად მოვიგე. პირველად არადა ოთხი ლეველი გაქვს. აა. დავიკეტი მიაუ მიაუ. მოვიგეთ. ბილტი სიკერი. ბესთ ჰაიდერი ჩემი ძმა ვარ. გიაგვილი. სიკერი რა, ანუ სიკერი არა. ჰაიდერი. ხა ხო. ანუ ბესტ დამოალ. ო ეს აირჩიეთ Squid Games. ხო. მე რა? ძალიან კაი დასამალია. ჩვენსას უფრო მეტი ირჩევს. სამი. აუ იქით. ე ჩვენსას უფრო მეტი. არა, იქეთ ოთხია. რა ოთხი? აქაც ოთხია, აი აქ ოთხი. ორია რა ოთხი. ოთხია. იქით ოთხია რა. აგერ. მე ერთია. აი ჩვენ ოთხია, ვერ უყურე. აი აი Squid Games. Squid Game. Squid. სიქე არა, ჰაიდე. ო მაგ და მაინც გამოსაჭრელი რა. ორბალო. მე გამოსაჭრელი მინდა. მე გამოსაცვლელი. შენ რა ხარ? რა ვიცი. აი ეს რაღაცა ვარ. მე უკვე მკლავენ, მე უკვე მკლავენ, მე შეგან მე რა ვარ? მაცადე, მე უკვე მკლავ. მაინც ჩემ მე ძმას. უკვე მკლავენ, მე უკვე მკლავენ. ვაიმე ქურივი ჩამი არის. ვაიმე, ვაიმე, გაიქეცი. მეგობრებო, ჩემი ძმა კვდება. ჩამიარეს ქორივით. რა დედა მოვა. არა. მეგობრებო, ჩემი ძმა მოკვდა. მეგობრებო, ამ ლეველს რო ვითამაშებთ, ჩვენი ვიდეო მორჩება და ფართორსაც რა თქმა უნდა დავდებ. როგორც ყოველთვის. იმიტომ ძალიან დიდხნიანი ვიდეო გამოვა მერე და ხალხს ეზარება ესე ანუ ცოტა სულიერურ ვიდეოების ყურება. მე ცოტა აუ მე ცოტა ისა რო ცნობილი ხო არ ვარ და ცნობილი საერთოდ არ ვარ. ხო და დიდი ვიდეოების ყურება ჩემთვის სხვებს ეზარებათ ჩემი. ხო და დიდად დიდ ვიდეოებს არ ვდებ ეხა მე. დიდი კი არა, მგონი გიგანტურია ეხლა. მოკლედ რასაც ვიძახი. მოხვდი? სად ჩავარდი, სად ხარ? შენ? ხო. აუ ვინ მოვკლა? თავიდან გავ. ოპა, ვიღაცას მე ვკლავ. მოვკალი. ვიღაცას ვკლავ. მე მოვკალი. ვიღაცა მოვკალი, ვიცი. რა ვასვამ რობუქსებს მიგდიებს. რა ვითამაშ მაგ გიღალატ. რა, აი რა დასაკარგავში ყოფილა ეს ვიღაცა. ეხა მამას მოვკლავთ, ყველა მირბეს. მიაუ, მიაუ, ალბიტეჯი გვე, მიაუ, აი მე მიაუ. გადმერჩი მე. მოდი შენ. ყველა ეშვ. სადა, სადა? დაიკარგა. აგერ, აგერა. დებილი, სხვა რამე რა რატო არ სად არის? აგერა. მეგრე. მოვკალით. ნუ კიდე დავშიტე რა. აი დავშიტე. წამოდი. იეს. იეს. და ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. დავასრულებთ და რა თქმა უნდა ფართორსაც დავდებთ მეგობრებო. რა თქმა უნდა. ეხლა კი თამაშიდან გამოვალ. მოკლედ ნახვამდის მეგობრებო და არ დაგავიწყდეთ დალაიქოთ, გთხოვთ ჩემი არხი. არ დაგავიწყდეთ უფასოა. ეს ვიდეო უფრო სწორად და გამოიწერეთ ჩემი არხი, რა თქმა უნდა. ნახვამდის.